17 საათის შესრულდა. სრულიად საქართველოში და ეთერშია გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. Მოგესალმებით ყველას. Და მოკლედ წინა საახალწლო გადაცემა გახსნილად გამომიცხადებია ჩვენს ეთერში და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი, კომპოზიტორ, შემსრულებელი, რომლის სიმღერებიც გიყვართ, სიმღერები რომელიც აქტიურად ჟღერს ჩვენს უდარდელ ტალღაზე, კოტე ქარუმიძე გვესტუმრა, დიახ. Მოგესალმებით, მადლობა პირველ რიგში ჩვენთან მობრძანებისთვის, აღარ მშვიდობის. Საღამო მშვიდობის, დიდი მადლობა მოწვევისათვის და დამდეგ ახალ წელს წინასწარ. მეც ასე მოგილოცავ დამდეგ შობა ახალ წელს და სხვათა შორის არ მაქვს უფლება არავღნიშნო ის, რომ აი პრინციპში თემატურიც არის, მაგრამ აი ეს ბოლო პერიოდია, საკმაოდ ხშირად ითხოვენ თოვლის ფანტელს თქვენი შესრულებით, აი ესე განსაკუთრებით მოსწონთ, სხვათა შორის მახსოვს ერთხელ ზაფხულშიც კი მოითხოვეს სამთარი მოენატრა თუ ამ სიმღერის მოსმენა, არ ვიცი, მაგრამ ფაქტიურად აი რაღაცა გამორჩეულად უყვართ ეს სიმღერა თქვენს რეპერტუარში, რაც აი ბოლო შემიმჩნევია. Ну ეს სიმღერა მოგეხსენებათ ისეთი კომპოზიტორის არის, რომ იმი სიმღერები ყველა მოსაწონია. ჩემთვის ეს არის სიჭაბუკის მოგონება. Ну, რამდენი წლის სიმღერა ახლა ეს, ну, ალბათ თითები ასხელებზე და ასფეხებზე ავგეყოფ. იმდენი ხნის სიმღერა. Ну, აბსოლუტურად სასიამოვნო მელოდია. Мец гамитац сам симгера და იმიტომაც ალბათ დაიმსახურა კიდე ცოტა კი რაღაცა ისეთი განსხვავებული ვერსია გაქვთ თქვენ ამ სიმღერის და კარგია რომ მსმენელის დიდი მოწონება დაიმსახურა. როგორია წინა საახალწო განწყობა და როგორ ვემზადებით აი ახალი წლისთვის და აქვე მოდით რაღაცა აი მოკლედ შევაჯამოთ 2019 წელი რამდენად კარგი იყო თქვენთვის, თქვენი წინსვლისთვის, იგივე კარიერას გულისხმობ, იგივე თქვენი ოჯახისთვის. Ну, ჩემი კარიერა უკვე რაღაც პიკშია, ამის იქით არც არაფერს არ ვაპირებ, ну, შემთხვევით თუ რაღაცა იქნება. Специально არ ვცდილობ ყოველ შემთხვევაში კარიერის გამაღლებას. Андра, ხო, კარგი, რა შეეხება ახალ წელს? Ну, დიდ მოლოდინში ვარ, თუ ყველა მთელი ოჯახით, ადრე ცოტა სხვანაირად იყო ხოლმე, დიდი სხვაობა არ ყოფილა, ну, ამას გულისხმობ ჩემს ემიგრაციაში ყოფნის პერიოდს, ხო? იქ რაღაც ოდნავ სხვანაირი მოლოდინი იყო და ოდნავ სხვანაირი მხიარულობა და აქ უფრო მეტი მხიარულობა, იმიტომ რომ ჩვენს ოჯახის დღესასწაულში ნათესავები, მეგობრები ერთვებიან და უფრო ლამაზი გამოვა. Გაქვთ რაიმე ტრადიციები ახალ წელთან დაკავშირებით, აიგივე 12 საათზე ან მეკვლე თუ ყავთ ესე გამორჩეულად ყოველ წელს ერთი და იგივე, იმიტომ რომ კარგად გაქვთ დაცდილი მისი ფეხი, როგორც ამბობენ ხოლმე, და გჯერათ თუ არა ზოგადად აი ამ ტრადიციების? კი, ყავს ჩემი უსაყვარლესი ძაღლი დონჩო, კანიკოლსო მყავს დიდი და უშველებელი. Шаршан ისე მოვიყანეთ და ღმერთის წყალობით კარგი წელი მქონდა. Ანუ წელსაც ფაქტიურად ხო, ნახოთ ახლა ის მეკოლე იქნება. შეიძლება, ხო. შეიძლება ისე დონჩო შემოვიყანო. ახალ წელს ანუ ხვდებით ოჯახში, სახლში, ოჯახის წევრებთან ერთად. ხო, ტრადიციულად მასე ყოველთვის არ მიყვარს 12 საათი სხვაგან შეხვედრა. 12-ის მერე, ну, პირველი 2 და 3 საათზე შეიძლება სადღაც სტუმრად წახვიდე, მაგრამ მაინც და მაინც არ ვცდილობ.